Акция измизани, да, ли си сопала с утро за картела, ще ядаме не с акция, си да. Борче сама зела пара, ги моче сами, да, интересува, борче сами. Ами да обзгадаме багаут се лепа, да, да ме не бис. Хора обзгадат гуре, баб. Секси арари компромат, секси арари адами, но никой не брои мобилен, да, и са. Халев да кацат, кацат да кацат, халев да халев да асишим. Тула сър, да, ам са сука дома, верга и коес. Да, ами там хдеба и сро, и се ти буне брои, ам рогори цари, ур, ан сама ти ми е шори, цари, сам да и си не пак. Сексуалური კავშირი ხდება მე კომპრომეტირების საშუალება, პოლიტიკური ზეწოლის საშუალება, არ ვიცი, ყველა მიზნად გამოიყენება, რაც აბსოლუტურად არ რაც იმაზე მიუთითებს, რომ ჩვენი საზოგადოება არ არის ჯანსაღი და აი ვიცი, ერთმაი სხვადასხვა ასეთი მეთოდებით ხდება ადამიანების როგორც თქვა არ ვიცი რა ქვია ამას აი დაკნინება, დისკრიმინაციაც არ არის, ეს არის უბრალოდ ადამიანი სექსი არ შეიძლება იყოს რაღაცა წინ დამაკნინებელი რაღაცა. და შესაბამისად ეს პრაქტიკაც არ უნდა ხდებოდეს რაღაც ეწოლის იარაღი და ძალიან ცუდი არის საქართველოს ვერ დაძლია, ვერ მოახერხა გადავიდეს რაღაც სხვა ეტაპზე, სადაც ადამიანები თავისუფლები ბედნიერები იქნებიან და დღევანდელ აქციაზე მოვედი იმიტომ რომ მართალია ეს კადრები არ მინახავს ფულსა ჩემპიონთა და არც სული რომ დამენახა. მაგრამ ნამდვილად კატეგორიულად ვეთანხმები იმ მოსაზრებას, რომ ნებისმიერი ადამიანის პირადი ცხოვრება უნდა იყოს ხელშეუხებელი და საზოგადოება არ უნდა ერეოდეს მასში, არც საზოგადოება, არც სახელმწიფო, არც არაფერი. უბრალოდ ამის დასამტკიცებლად მოვედი დღეს არ. და დიდი იმედი მაქვს, რომ ესეთი ფაქტის გაპროტესტება აღარასოდეს აღარ მოხდება. ჩემი აქტივისტის მიზანი ის იყო, რომ გამეპროტესტებია იმ მოდულის დადებული ვიდეო, რომელიც ადამიანებს მეხსნი, რომ ადამიანების პირად ცხოვრებაში უხეში ჩარევა. გასაკვირველია, ყოველას აქვს უფლება თავისი ფაქციო. პირად ცხოვრება როგორც უნდა ისე წარმოთქვას, აბსოლუტურად. თუ ეს არ არის ვიღაცის თავისუფლების შეზღუდვა და თუ ეს არ ემუქრება, თქო, ვიღაცის სიცოცხლეს, ან რაიმე ზიანს თუ არ აქვს. და ნუ ესეთი რაღაცებს ახლა ჩვენ რაღაც ნიშნით უკვე რაღაცად მივეჩვიეთ, მაგრამ ეს მაინც ძალიან სტრესულია. და ამას ალბათ ბოლომდე ვერასოდეს ვერ მივაჩვენებთ, იმიტომ რომ ეს არის საფრთხე მთელი საზოგადოებისთვის და არა მარტო იმ ადამიანებისთვის, რომლებიც სხვათ იმ ვიდეოში არიან. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ესეთი პროტესტები, არა მნიშვნელობა რამდენი ხალხი მოვა, მთავარია რომ ეს პროტესტება და ამას ნახავს ფართო საზოგადოება და შეიძლება რაღაცაზე დაფიქროს. აი საზოგადოება მოწმობდა და გააკეთეს უშუალოდ აღარ დაგმოვიდეს და იმედოვნებით საერთოდ მოწოდეთ რომ დაანახოთ საზოგადოებას და მოსკოვში რაც ახლა საზოგადოების Я тебя сейчас надо так вот и мол, парень с подарком подарок. Сейчас вот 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 в